რა დავხოტრეთ ვინმე მადად ხუნელა დამარგვით. იპოვე მაინცა მამონტი. აბა, მოიცე ერთი წუთი, მე მეგონა რომ მამონტები გადაშენდნენ. რას მომჩერები ხარ? აბა რა ვიცი, ალბათ იმიტომ რომ მამონტი ხარ. მე? მოიცა, რა მამონტი კაც, მე ოპოსუმი ვარ. სასაცილოა. მე კი ტრიტონი ვარ, ეს ჩემი ძმაკაცი თახვია, ეს კი იხვნის კარტა. რატო მაინცა და მაინც მე? ეს იყო შეიძლება? ნერვებს ხო არ გიშლიან, დაიკო. დაიკო? ხო, რა იყო, ჩემი ძმები არიან ოპოსუმი, ოპოსუმი და ოპოსუმოჩკა. ეტყობა ესა ხშირად ვარდება ხოლმე ხიდანა რა. მომისმინე, გადაშენების პირას ახარ და ლოიალობის დრო არ არის. მე, ჩვენთან წამოვიდეს, ჰა? რას ლაპარაკობ? არ არსებობ. კარგი. ეს ბიჭი გეპატიჟება სასეირნოთა. რა? მირჩევნია გუბეში დავიხჩო. ეგეც არ არის პრობლემა. სასაცილოა, ერთი წუთი დამალაპარაკეთ ჩემ ძმებთან რა. Oh, are you crazy? შენ გაგიჟდი გოგო, ამათთან ერთად რა გვინდა? მომისმინეთ, მარტო ღამღამობით თუ ვივლით, ვერ გავასწრებთ. ესენი კი ჩიტებისაგან დაგვიცავენ, რა სიტყვით? ვაი! ესენი რაც დამიპატირი ერთი. იმიტომ რომ თქვენ ახლა ორი უკანასკნელი მამონტი.